5 ივლისი ჩემთვის იყო ადამიანებზე გამოცხადებული დევნა. Იმ ადამიანებზე, რომლებიც რეალურად არ მოგწონს რაღაცა ნიშნის გამო. ამ შემთხვევაში ყველაზე აქტიურად მოხდნენ ჟურნალისტები. Ის აქამდე დაგროვილი ზიზღი, რეალურად რაც მათ არ მოსწონდათ, იმ დღეს კარგი საშუალება იყო და ეს გამოიყენეს და ეს გააკეთეს. ეს იყო ჩემთვის ცხადად ნათლად დანახული. Მედია კოალიციის წევრმა ორგანიზაციებმა ეს ფაქტები, რაც მოხდა თბილისში, მედიაზე მასშტაბურ თავდასხმად შევაფასეთ. ხელისუფლება ამბობს, რომ თქვენ არ შეიძლება საზოგადოებას ქონდეთ თვალი და დაინახოთ მედიის საშუალებით და თქვენ არ შეიძლება ქონდეთ ყური და გაიგონოთ ყველაფერი ის, რაც ხდება ირგვლივ თქვენი ყურების, ანუ ჟურნალისტების მეშვეობით. როცა არსებობს კრიტიკული მედია, ჯერჯერობით არსებობს, გასაგებია, რომ ის შეიძლება ამ ხელისუფლებისთვის, რომელიც დღეს ყავს, არ იყოს მისაღები და როგორ შეიძლება რომ მოიქცეს. ამ შემთხვევაში თუ ის არის კორუპირებული, თუ ის არის ძალაუფლებას მხოლოდ იმისთვის იყენებს, რომ სანამ მისი დროა, ყველაფერი მიითვისოს, ხო? რეალურად იქ რომ ლგბტ თემი გამოსულიყო და აქცია ჩაეტარებინათ, ალბათ ყველა ხვდებით, რომ ეს ერთი ადამიანის გარდაცვალებით არ დასრულდებოდა, რაც სამწუხაროდ 11-ში ჩვენ ნახეთ. ეს იქნებოდა ჩვეულებრივი სისხლის ღრუა და ამაზე ჩვენ პრემიერ-მინისტრმა გაგვაფრთხილა წინასწარ, რომ ეს იქნებოდა და ამას სამწუხაროდ როგორც თვითონ თქვა, ვერ აღუდგებოდა წინ. სამწუხაროდ ეს იყო წლების მანძილზე არსებული აგრესიის ერთგვარი თავმოყრა, თაროზე შემოდებული საქმეების, რომლის გამოძიებაც არ ხდება ჟურნალისტურ საქმიანობაში, უკანონოდ ხელშეშლას გულისხმობ ცხადია, და სასამართლო პროცესები, რომელიც მედია მენეჯერების და მედია ორგანიზაციების საქმიანობას შეეხება, არის სწორედ ის ინსტრუმენტები, მიძინებული ინსტრუმენტები მედიის შესახებ. 5 ივლისს ირაკლი ღარიბაშვილის წახალისება და მისი წინწრები განცხადება იყო ერთგვარი მწვანე შუქი მოძალადე ჯგუფებისთვის და იყო ნებართვა იმის, რომ თავს დასხმოდნენ ჟურნალისტებს თუ სამოქალაქო აქტივისტებს. ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფლება თითქოს კი არ, ანუ ვიღაც სხვა ძნელი ძალები ებზვიან მედიას, მაგრამ სინამდვილეში დარწმუნებული ვარ, რომ ეს იმართება ხელისუფლებისგან და ეს ჩანს ყველაფრისგან. ზოგადად ნებისმიერი ტიპის უმცირესობა და ამ შემთხვევაში ვიღაცაებს ძალიან უხარიათ მგონია, რომ მხოლოდ ლგბტ თემს ეხება ეს. არა, ეს ლგბტ თემისთვის არ უთქვია მხოლოდ. ეს განცხადება ეხებოდა ყველას, ვინც იმ უმრავლესობაში, მის მიერ მონიშნულ უმრავლესობაში არ ვჯდებით. ჟურნალისტურ საქმიანობაში უკანონოდ ხელშეშლასთან დაკავშირებით 53 ადამიანის საქმე განიხილება. მაგრამ ჟურნალისტურ საქმიანობაში უკანონოდ ხელი შეშლა, როგორც დანაშაული, ცხადი არ შედგება და მის არ არის დასრულებული დანაშაული მხოლოდ მაშინ, თუ კი სხეული დაუზიანდება ჟურნალისტს ან კამერა დაზიანდება. ეს დანაშაული თავისი მნიშვნელობით არის ბევრად უფრო განსხვავებული და ის დასრულდება, თუ კი ჟურნალისტს არ მიეცემა შესაძლებლობა მიიღოს და გავრცელოს ინფორმაცია. აქ რომ არ არსებობს თქვათ მესამე მხარე, რომელიც ამას გაშუქებს, არამედ ჟურნალისტებიც უკვე მხარეთ აქციეს და ისინი გამოდიან ქუჩაში და ისინი რაღაცას აპროტესტებენ, აქ უკვე მე მგონია, რომ ფინალია. მართლა ბევრი ადამიანი ამას ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები ამას აცნობიერებენ და იციან, რომ მედიასთან ბრძოლა ყოველთვის ცუდად უმთავრდება ხელისუფლებას. თავრობასთან ნებისმიერი ტიპის წინააღმდეგობა ნიშნავს, რომ ჩვენ უმრავლესობის წინააღმდეგ მივდივართ და უმრავლესობამ რა ფორმითაც არ უნდა გამოხატოს წინააღმდეგობა, ეს იქნება პირდაპირი დამსჯელი ფორმა, სიტყვიერი შეურაცხყოფა თუ ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში სახელმწიფო უკანიხევს და ჩვენ მოძალადების პირისპირ გტოვებს რეალურად. ნებისმიერი ჩემი წინააღმდეგობა, რაც არ უნდა გამოვხატო, რაც არ უნდა მომეწონოს, შესაძლებელია, რომ ჩემი საფრთხის მიზეზი გახდეს, საფრთხის ქვეშ დავდგე მე. ჟურნალისტურ საქმიანობას ასრულებდა ლექსო ლაშქარავა, როდესაც მას თავს დაესხნენ და მოგვიანებით ჩვენ ნახეთ, რომ მან სამედიცინო მომსახურების შემდეგ, როდესაც ის უკვე ბინაზე მკურნალობდა, ნახეს გარდაცვლილი საკუთარ სახლში. ჩვენ კარგად ვიცოდით, რომ მას 20-ზე მეტი ადამიანი დაესხა თავს და სახელმწიფომ თქვა, რომ დააკავა მხოლოდ 4 ადამიანი, მაშინ როდესაც თვითონ
ლექსოს მიერ გადაღებულ კადრებში ჩანს და იდენტიფიცირება შეიძლება დამნაშავეების, რადგანაც გადაღების პროცესი კარგახანს არ შეწყვეტილა. ჩვენ ვიცით, რომ აქციები და პროტესტები არის ყველა ხეში ქვეყნის, რა ვიცი, დაწყებული აჭარიდან, გურიიდან, იმერეთიდან, რა ვიცი, ნამახვანი, ყველგან ხო? ყველგან არის პროტესტი. მაგრამ ჩვენ გვაქვს პრობლემა ორგანიზების, ჩვენ გვაქვს პრობლემა სოლიდარობის, ხელისუფლება განწირულია, მაგრამ ჩვენთვის ეს აღარ არის საკმარისი. ეს რომ მიდის და ქმნის რაღაც ფონს, გახარიები და ასე შემდეგ, ეს ჩვენთვის ალტერნატივა არ არის და მე მგონია რომ ეს აჩერებს ახალ საზოგადოებას რომ ალტერნატივა თვითონ შექმნას. როგორი პრობლემური ცარ უნდა იყოს საკითხი, ჩვენ ამაზე ხმა უნდა ამოვიღოთ და უნდა ვთქვათ რომ არ შეიძლება ადამიანები მოგვნიშნონ უმრავლესობა და უმცირესობა. ეს არის რეალურად სახელმწიფოს დაყოფა, რაც ყველაზე მეტად ისევ ადამიანებს შეუქმნის პრობლემას. ამ ქვეყანაში მხოლოდ ერთი უმრავლესობა არ ცხოვრობს. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს და ეს ქვეყანა რომ მრავალფეროვანია, იმიტომაც არის ასეთი საინტერესო. პრემიერმა თავისი შეცდომით ხაზი გაუსვა იმას, რომ მოხდა მისი დასჯა და მან თქვა, რომ დაისაჯა ლექსო ლაშქარობა ისევე როგორც ჩვენ ვისჯებით ყველანი სიტყვის თავისუფლებისთვის, თუმცა სამწუხაროდ ლექსო სიცოცხლე დასრულდა ამ პროცესების შემდეგ. მისი გარდაცვალების მომენტით სახელმწიფომ გამოიყენა ახალი დანაშაულის ჩასადენად და ვგულისხმობ იმას, რომ მისი სხეული გაიტაცა სახელმწიფომ საკუთარი სახლიდან. მინიმუმი უფლება ადვოკატი ყოფილიყო ჩართული საქმეში, სახელმწიფომ ესეც კი არ გაითვალისწინა. ჩვენ ვიცით, რომ რამდენიმე საათი ის მხოლოდ სახელმწიფოს პასუხისგებლობის ქვეშ იმყოფებოდა, არ გვაძლევს შესაძლებლობას ვიფიქროთ, რომ მოპყრობა იყო ისეთი, როგორიც უნდა ყოფილიყო სათანადო ზედამხედველობის შემთხვევაში. ყველა ვითხოვთ და შეუერთები ამ მოთხოვნას, რომ ის დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს და პრემიერ-მინისტრი, რომელიც ასევე საშიშია საზოგადოებისთვის და ხელისუფლებისთვის და სისტემის ყველაფრისთვის. ის ადამიანები კიდე ეს თერაწულკიანი, რომელიც ამბობს, რომ გვეზიზღებით, მაგრამ ჩვენ მაინც ვიქნებით. ამ ადამიანებს, აი ესეთ ადამიანებს, რომელიც ხელისუფლებაში არიან, რომლებიც ფიქრობენ, რომ შეიძლება ეზიზღებოდეს საზოგადოებას, მაგრამ რახან ხელისუფლებას წარმოადგენს და ძალაუფლება აქვს, ამას გამოიყენებს. ეს ხალხი ყველანი იძულებული უნდა გავხადოთ, რომ წავიდნენ.